Naționalul Mozdraobași sakutari beladis natkvamsats verigeben. Partiis წევრები მთელი ღამის განმავლობაში Facebook postebit ცდილობდნენ გარკვევას, რა თქვა ინტერვიუში Mihail Saakashvilმა. Levan Murchiashvili გვიერთდება პირდაპირ ეთერში. Levan, რა განცხადებები კეთდება? Mas შემდეგ, რაც პატიმარი ექს-პრეზიდენტის Spiegel-თან ინტერვიუ გავრცელდა, ნაწილებად დაშლის გზაზე მყოფი პარტიის წევრები Mihail Saakashvili-ს სიტყვების ინტერპრეტირებას ცდილობენ. Გუშინ ღამით, ანუ არჩევნების დაწყებამდე რამდენიმე საათით ადრე, მოვლენები იმდენად დრამატულად განვითარდა, რომ ნაცმოძრაობის ყოფილმა თუ ჯერ ისევ მოქმედმა წევრებმა სოციალურ ქსელებში იმის გარჩევა დაიწყეს, ვინ იგულისხმებოდა ან არ იგულისხმებოდა პატიმრის სიტყვებში. განსაკუთრებული აქტიურობით გათენებამდე პეტრე ცისკარიშვილი გამოირჩეოდა, რომელიც ამტკიცებდა, რომ პატიმარ pacienți agenturași Vanu Merabishvili aru gulisxmia. Igives damtkisebas tsilobs tavad Vanu Merabishvilis, romelis akhla partiis khelshi chasagdebat Kezerashvilitan ertad archevnebshi Levan Khabeishvilis sakhelit iqris kenchs. Დააკვირდით, რას ამბობს Миша. Საქართველოში დამაბრუნეს უკრაინის უშიშროების სამსახურში ჩანერგილმა რუსეთის აგენტებმაო. უკრაინის უშიშროების სამსახურში ჩანერგილებმაო და ვანო რა შუაშია? Ამბობს რამეს ვანოზე. Ара, იგულისხმება ვანო ამ ტექსტში. Ცხადია, ара. Akamde beur schwatibis ubinzures silis samebaze komentaris ki argamiketebia, magram akhla chemi megobris, umzimes mdgomareobashim qopi Mihail Saakashvilis intervyus, makhinji interpretatsiis uquradgebot datoveba ubralo da ar shemizlia. Rusul spetssamsakhurebtan tanamchomlobas khshirat soret is khalkhi mabrales, visats mteli tavisi biografia savsi aks chveni kveqnis mtrebtan pirdapiri tu iribi kolaboratsiis magalitebit. Mtsukhvar rom miqevs amis tkma, magram damabralo is rasats mteli tskhovreba bebrzodi aris amoraluri da usindis Sosacțiele. Ის რომ Saakashvili-ს საქართველოში დაბრუნება კარგად დაგეგმილი სცენარის ნაწილი იყო, რაც ქვეყანაში რევოლუციური სცენარის განვითარების ერთ-ერთი მთავარი კომპონენტი უნდა გამხდარიყო, ამაზე უკვე ექსპერტები საუბრობენ. მათ ეჭვიარებარებათ იმაში, რომ Mihail Saakashvili-მა აგენტურაზე საუბრისას პირველ რიგში თანაგუნდელები და მათ შორის ქვეყნიდან გაქცეული თავდაცვის ყოფილი მინისტრიც იგულისხმა. მათივე თქმით, გარდა რევოლუციური სცენარის აგენტურა, Mihail Saakashvili-ს საქართველოში ჩამოსვლის სცენარს ასევე ჩვენი ქვეყნის ომში ჩართვის მცდელობასაც უკავშირებს. Realurat, ეს იყო დაგეგმული ოპერაცია, დაგეგმილი იმისათვის, რომ მას განსაკუთრებით რაღაცა მოვალეობა, რაღაცა როლი უნდა ეთამაშა და ეს როლი უკვე გასაგებია, რომ იყო ქვეყანაში არეულობის მოწყობა და რევოლუციის მოწყობა, მაგრამ ყველაზე მთავარი ის არის, რომ რასაც ის აღიარებს, რომ ამ ყველაფრის დაგეგმაში მონაწილეობდა რუსეთის შანერგილი აგენტები. Ეხლა ვინ შეიძლება იყოს ეს რუსეთის შანერგილი აგენტები, ხომ? Ну, პირველ რიგში ეჭვი, შეიძლება მივიტანოთ მის თანამოაზრეებზე, რომელსაც ხა Saakashvili უკვე ღია და პირდაპირეუნება, რომ აი თქვენ მე მომატყუეთ და ძალით ჩამომიყვანეთ. Როცა ის რუსეთზე ლაპარაკობს, ეს არის ასე ვთქვათ, Merabishvili პირველ რიგში იგივე ნაყოფია, რომელიც არც არასოდეს არ მალავდა თავის რუსულ წარმომავლობას. ეს ინტერვიუ ორი მიმართულებით არის მიცემული. ერთ მხრივ ის, ასე ვთქვათ, აშანტაჟებს იმ ადამიანებს, ვინც მაგის უკან დგანან და ამით ინტერვიუთი აგზნობინებს, რომ შეიძლება პირი დააღოთ და ძალიან ბევრი ადამიანი გაერევა ამ უბედურებაში, ამ სამარცხვინო ქმედებაში, რომელსაც ადგილი აქვს. და ეს ხალხი არ არის მარტო უკრაინაში, ეს ხალხი არის ამერიკის შეერთებულ შტატებში, ეს ხალხი არის ბრიუსელში, ეს ხალხი არის მოსკოვში. Ახლა ყველაზე საინტერესო არის ის, თუ როგორ შეაფასებენ Mihail Saakashvili-ს Spiegel-თან ინტერვიუს პოლიტიკურ სპექტრში, ამას უკვე მომდევნო გამოშვებებში შემოგთავაზებთ.